აუ კოლექშენ ოფშენები მაქვს დასაყენებელი. რა გინდოდა, ბიჭო? მოკვდები. იცოდე მოკვდები. ვინ მოკვდება? ბაროკამანდა. როგორა? გამარჯობათ, გამარჯობათ, გამარჯობათ. ჯანზე, სიმონ. ეს ბოლომზადება მეორე ბოსისთვის. მეორე ბოსი არის მაიმუნი, მონკი. და უნდა წავიდეთ და ავიღოთ არტიფაქტი. ლუკა, შენ აქ ის ფორ არმორი უნდა დავკრაფტო. ფიორა, კაი დავკრაფტო, არა. არა, არა, დავკრაფტო მაგ ის. აი, მე წინასწარ ერთ 10-ს დავიკრაფტავ რო წეგან რაც მომივიდა. არა, არა, ისინი გვა, კაი, კაი ტიერები. ოკეი. ვისაც წინა ეპიზოდი არ გინახავთ, აუცილებლად ნახეთ რომ იხვდეთ რა სია საუბარი. აუ, პელტი აღარ გვა, ყარგადა. ეგ რომელია? ელტრა ან მამონტები რო დროპავე. აა, კაი, გინდა გადავუარო წავალ. მიდი უცხო. მოდი ერთი ზოთი, სანამ წავალ ამას შეხედე. ანახე ხალხს. მოიცი სახელი ვერ მოუფიქრე ჯერ. კომენტარებში დაწერონ რა დავარქვა. შეხედე ჩემი მხეცი. მაგით არ წახვიდეთ უზმახარ 3 საათი მომა. კაი, ამით როგორ წავალ ბუმბასი წახი, მაგრამ. ეს ნადირია შეხედე რა მხელა. ოი, აკეთე ჩემი ბრიდინგარიები შეხედე, ბრატ. მოიცამოდი ვარ. მე ფაილა მომყავს შემდეგ მაპზე გადავკვირდი. მე არგენტავისი მომყავს და ჯერ არ დამიწყია. ოკეი. აი, აბასად არის ბრიდინგარია ფაილასი. აა, უი, უი, აკეთე, გასაგებია. ეე, მოიცა ბუმ, ჩემი ამბოსად არის. ოო! ჩემი ჯარი, არა, სულ არ მოვკლავ ტიტანოს დღეს, ჭორია. რა დროს ტიტანოა, ბიჭო, ტიტანო. აა, მეწამოვ. აქტირება კროსბოუ, გრაპლინგ ჰუკები. ხმალი. ოჰო, ოჰო. მომწონს, ახმალი მაქვს ისედაც. და თაილად აქტირება ორი ცალი კაი. იმედია ყავს. ხო, ეხა თუ ყველა ბრიდინგსია. უცებ გავაკეთებ მაგ. გიგა საინტერესოა. არა, გიგა ბიჭო, აქ ერთი ვნახე 80 ლეველიანი, სხვა გიგა არ ვინახიალა 80. დავკრაფტოთ, ბუმ. დავკრაფტოთ? როეძებს თავისით. თავისით როეძებს დინოზავრებს. ეგ ჯერ არ გვა. მოხოდა ახა ბოს რომ მოვკლავთ. მედია გამოვარდება ბაზარი არ არის. წამოვიდე კიდე გინდა თუ? აი, რა უკვე ყველა? ე, ე. და. ის ვიპოვე. სულელ შემთხვევით ლეველები. ექსპლორაციაში? კი, კი. ეგ ბევრ აქ ყველგან არის. მოკლე ხახო, როგორ ვითარდება სცენარი? მე უპოვლობ რაღაც მაგას შემიაც რომი ამ დროს. ჰა, ეგ არაფერი არ არის, ეგ ყველგან არის. ბიჭო, ექსპლორაციაში არის 300 რაღაცა ძალი მაპზე. აი, ხო, დამაცადე რაღაცის გახარება, აი, ხო. ჩო ხოდა მე ისმინდა გაიგე კაი გაგიხარდეს და არა მოხსები რა. მიიხდი, მიიხდი კი. კაი, რა სიტყვა, წამოვიდე იქით სამთარში? რავი. მე სიამონები წამოვალა, ბუნებას ვათვალიერებ. ახალი საფარო. ვერ ვერ ახარვესებს პელტსო. იქხოთ რატომ? დინოზავრი არ დაიყვანე რექსი? კი, აქ ყავს, მაგრამ მაგიტო ვიძახენ ცოტა სიღე. ეგ შეიძლება ის რექსი არაკეთებს კონკრეტულად. მე მომყავს მაინც ტეტე ახლა. ე, გრიფინი პირველად მე მინდოდა. ანუ იტვისებ გრიფინის ბანდომენ. გრიფინი ის ჩემია. ე, მეგობარო. ისეთ და ესეთ გრიფინს ვიღებ მე, გრიფინი ჯარი. ანუ ჩემი ტოპ 2 დინოზავრები არიან. პირველზეა თაილა, მეორეზეა გრიფინი. ხო და ჩემთან პირველზე არის გრიფინი და გეყო რა. ჩემთანაც პირველზეა გრიფინი ფლაიერებში. ხო, არა, ჩემთა ზოგადად, ზოგადად. ჩუმბი, აჩუ. ჩოპერები დროპავენ, ბრატ. ჰემრი. ჩოპერი არ მოკლა იცოდე. მოუყვა რომელია, გავაძროხ სახეს. ბუმ, ჩოპერი არ მოკლა. ჩოპერებს თავი დაანებე, ყველაზე რაღაცნაირი დაუცველი ცხოველები არიან, მაგათ რა სერჩი? ელფიზლევიანა გჭირდება. მე მამონტი მოკალი, მაინც და მაინც ჩოპერს რო არ დაუშვა. მამონტს ყველა ჩოპერსად, ბრატ. I don't discriminate. მოძალადე, მოძალადე ხა. ჩოპერი როგორ უნდა მოკლას ადამიანს? აიშ. უდაები. დისკრიმინაციას არ ახდენ ხო ჩოპერების ბუ? შტ
ფერი დინოზავრიო გალანძღე მეტი რაღა უნდა იყოს. ბიჭო, დისკრიმინაცია რა შუაშია მაგას. ჩაგრელო. ესავით ჩაგრავ ბრატ. შემებზოლება. მოდი. მოდი შემებზოლე. ინდომი თავურა, ნუ მე ვლატავენ. მე კიდე ჯარი მყავს. ე, გარისკავ მაგას? კი. თუ ეს ვიდეო მიაღწევს 2000 ლაიქს, ბუმ შევებრძოლები ჩემი ჯარით. ბუმის ყველაზე ძვირადღირებულ იმას, დინოზავრს, ინდომს. მომენტს მოკდა. რა? ანცავს მოკ. კარგი, ასე სწრაფად დანებებას. ანუ 30 მეტრიდან ჩამოხტი და მოკდა. აი, რა ვიცი, უბრალოდ რა თქვა არ ვიცი, ხალხო, ძალიან ძლიერი ვარ. აი, ბძოლის გარეშეც კი ვიმარჯვებ რა. რა გავაკეთო, რა ვიცი. კირილი მინდა. ეგეც კაი. დაბეჟილი თან მაღლიდან ჩამოვარდი. ახლა ჩამოვარდი. 30 მეტრი დაბალია ძა. ბიჭო, 30 მეტრიანი თვითონ არის ეკაცო და. აბა რა მოკლა. ასე არა ვარ, ბიჭო. ჩამოხტი და მოკლა რომ ჩამოვედი. არაგნებამს. მე უკან მივდივარ კარჩ ქვეყოფა 1000. კაი, მე ვიღებ კიდე ჯერი, ცოტას ავიღებ, მე ვეღარ მომავალ აქ რომ დამჭirdეთ. კიდე რამე შეკავ, დაგჭirdეს უბრალოდ. რატო ვერ ხო? რატო უნდა ვიაროს სულ იქეთ აქეთ, მაგრამ ახლა ვარ, აგერ ავიღებ გადაული ამას. ის მოგვიწევს აქეთ წამოსვლა K-web-ზე და. კი, მაგრამ აბარე, მაგერ მომონტებს ხედავთ ამ ბევრს და. მე ისე გამაქსული Thyla მომყავს. Thyla მილე ისე გამაქსული. გოგო ბიჭი, წავიყვანოთ რომ ახლოს რო ვართ mate boost-ით. მეც ვაკლებ, ცოტას გვაკლებენ ხვალზე ხარ. კი, კი. აა, საკაიფოდ გამოიმუშავა ეს ისე ის. ეს ჩემი პორტატული სახლი, ეს სახებიცით. აგვათვალიერ ჰაუსტური, ჰაუსტური. არა, ჯერა რა ბუმ, ჯერა რა უნდა დავასრულო, ჯერ მზად არ არის. აა. ოკეი. ჯერ მზად არ არის ბუმ. ოკეი, ოკეი, ბრატ, ოკეი. ხახო, შემდეგ ვიდეოში დაგათვალიერებინებ ჩემს ქვიძალის სახლს, რო ავაშენებ. ბოს, ბოსის მოსაკლავად მაგ სახლში უნდა წავიდეთ. მაგ, ხო, ხო, კი ბატონო. ყველა ბიჭები გამოვიდნენ. ოკეი. ოო, შემახსენე შენ სახელი, ისევ დამავიწყდა. ბუმ, შემახსენე. ვისი? ჯემალი, ჯემალი. და ჯემალ როგორ ხარ? ჯემალი აქაც გვყავს, ბრატ. აი. ჯემალი, ხო? ჯემალი აქაც ყავს, იქ რომ მოკალი, აქ ვერ მოკლა, ბრატ, უკდავია. რა? აქ უკდავია, მიდი მოკალი, მიდი, აბა. მერე შენ დაკრაფტა. აი, ესენი ხოძი არიან. შეგვიძლია გავგაზოთ. აბა სად არის ჯემალი? წითელი ჩემია, ბრატ. სად არის ჯემალი? ვერ მოვკლავ, ხო? ხელში აიყვანე, აუ კოლექშენ ოფშენები მქონდა ში, არასწორო. ჩემია. კაი დასახო. აუ კოლექშენ ოფშენები მაგ დასაყენებელი. რა გინდოდა, ბიჭო? მოკდები. იცოდე მოკდები. ვინ მოკდება? ყოჩახ. ყოჩახ. მაგრამ ეს რაღაც რეალობას არ ეკვემდებარება. მე ნახე ბიჭო, თვალში გაგარტყი დედასფი, თვალში გაგის ის არის. ხო, აი, აქაც ეტყობა რომ მოძალად ეხა, მე თითებში გესროდი, თეკისტები შემესროდი. ნახე ის არის სად გაგმრა. სკვაზნოიზე გაგიტარე. დამელოდე ერთი წამი. მოიც არ მოკლა ეხა. არა, არ მოკლა. არა, არა, ვაფშე არ მოკლა. ხმალს მოვიტან, არა, არა. ეს დაიმახსოვრეთ ხალხო, თქვენ ეს არ დაგავიწყლეთ. მე მზად ვარ. ერთი წამი, ერთი წამი და მეც შევქნემ. აპლიკატორში რას იკრავტოში, არასწორ. გადი, ნუ ყურებ წადი. ესკენით და ესკენით. თორე და გამოვდავთ, არ არის პრობლემა რა. კაი, მე წავალი ხაი, მე ვსავიღებ. ხო, ეს გარდა ჩვენი ბაზა. SMP-ზე ვინ მიერთყავს? აა, შენ ხარ, მეთქი რა ხდება? კარგი ერთ. აი. მივდივართ რუკის ყველაზე მარჯვენა კუთხეში, Death Island-ზე, სადაც ჩვენი რექსები ვიპოვე.
თუ გახსოვთ მეგობრებო. ოჰო, მომწონს, მომწონს. აი კეი შესასვლელი ნახე სხვათა შორის. მაშინ, მარა. აა, ანუ მე რო ნახე ის კეი შესასვლელი კიდე სხვა არის, ხო? Yes. მმ, ძალიან ბევრი ყინულის კეივია. ო, დანარჩენი არის Underwater ან ყინულის კეივები დარჩენილი მარტო ჩვენ. ლუტი გახსენი. თუა ჩამოსული. ა ლურჯია და რა დევს შიგნ სპაიგლას შეგლია ნახო არ ჩახვიდე ვოთერ ჯარი და სმითიდე ბრა არ მინდა შინელი ბიჭო ლუტ კრეიტები თან ლუცი აწეული მაქვს 3%-ზე მიყენია თუ რაღაცა რა ანუ ისე რა საშინელება იქნებოდა ხო წარმოიდგინე აი მინა საშინელი ლუთი გვაქვს ისედაც ეხლა და 300%-ია ლუტ კვალიტი ბუმ გესმის შემი ხმა აჰა ქემოთ რატო ვერ ჩავდივარ გორჩი დაიღალა, გადმოხდი დაგიჭე. მოიცა. ო, ტრიუგის ტროა. აა, მოიცა. ეს შუა ერში დავით. მოიცა. ეს შუა ერში და აუ, ეხა თუ ეს ჩემი ხმა არისმოდა. რა მოუკლებით. აუ, ჩემი დინოზავრის თავი. ოპა, ვიყინები უკვე. ეგარე. წყალში უნდა ჩავიდეთ, ლუკა. ოჰო. რიახარი გვაქვს, რეპელანტი. გადავირტყით, წავედით. გამა. შენ შეგიძლიათ ან უკვე. კი ბატონო, ვაიმე, ლიზერ ანტიდოტი დავლე და ცუდა დამა მგონი საქმე. ანტიდოტია შეგაცო. ო, მარა რაღაც შემაბზრიალა და. აუ, მალე ოქსიგენი მიმთავრდება, მალე. დავიდე. კენგენ ნაცვალეთ, მოდით. მოვიდა ჩემი თაილა. აი საბრატ. აჰაჰაჰაჰაჰა. არ გადამაგდო ბიჭო, გათი უკან. ჩაზადნე. ხალხო, გადავაგდო? ვერ მოძგა, ოკეი. დადი. კუნა გადავხტეთ. არ ჩავარდი. რა უნდა ჩავარდი, როგორ უნდა ჩავარდი? ფაქტურად სპაიდერმენი ვარ, ტაილას წყალობით. ჩემითან ციფელი როა. ოჰო, სკორპიონმა რა ჩამარტყა? ჩვენ საით უნდა წა, ქვევით უნდა ჩავიდე. წამო აქედან გადავხტეთ. მჰმ, გადავხტეთ. მედი გადახტი. რედროპი. დე დამოუა, რამდენი არია, ბიჭო? ლუკა, რატო მიყურებში არასწორო? ლუკა! მოდი ახლა, კაი. რა? ერთს ხარხა რო გადაგედოს რეიბის. ვაფშე რა დას. უუ. დანიე. გავი ნუკა მახტები ხო? გავიჭედა. მაი ჩემი ბრალი არ იყო, მართლა ისე იყავი, შენ თვითონ გეტედელი. აა. აი ეს. მე რა თაილას. აი ქვევი შეგვიძლია ჩავხტეთ. უუ, ლამის რა მოუკდი და სპაიდერ ვებდი რო ვიყავი სუ დამავიწყდა ბრა. ეგე ფა, აუ ეს რა ადვილი კეი ვიყავფილა და როგორ მოემზადეთ. რა ადვილი კეი ვიყავფილა ხო არ გადავ. ამ ეპიზოდში ხო არ მოკლად ბოსი ბრა. კონიკი მოგვიწევს. ტირექსები მყავს დასაბრიდებელი. შენ დაგავიზდა რომ ეჯარი მყავს. შენი ჯარი არ გვინდა არ გვაწყობს. გახვედი ბუმ? აჰა. რამდენი ხანია გელოდები აქ მეთქი ერთად წავათქვი. აუ გაჩერდი. შენ რო ჩახდი, ეგრევე მე ჩამოხდი დახმარება რო დასჭირდეს, თუმცა ეგრევე იქ უნდა ვიყოთ, ხო? ოჰო.
Danam shena mokholne amoj batons da all level up. Ara ra Thyla qualifies amartivebs ra. Namdilat akhlas davrtsmundi ro qualifies amartivebs kin agam kvemot ro chavardi da dasrua otsos tisemot. Namdilat kargi iqo. Mes akhlisken davichqeb slas. Okay. Gzashi mouklav ragatse. Ramdeni ghamura, itsi ai ar mischeben faktiurat. A, shen kide shikrit kna. ანუ წყალთან ჩასაყვინთად მოვედი და არ მაცდიან ჩასვლას ელექსირი რო დავლიო. ელექსირი კი არა და წამალი. ა სიარა გიგათიც ვერ მოერევი, შე რო გიგა გყავდეს მაქს ლეველი, ვაილდ გიგას მაინც ვერ მოერევი. ბრატო? ბლიდი აქ, ბრატ. საინტერესო ოპონენტი ჩანს. გიგას ნუ ეხუმრები შენ ბიჭო. გიგას ნუ ეხუმრები. გიგა მაგიტოა ბრატრო, ყველაფერს სახეს აძრობს. თავი გიგასაც სახეს აძრობს. კარგი. აუ ხალხო, თქვენ ხო არიცით ამ წამს უსებ თავში რა იდეამ გამიელვა. შემდეგ ეპიზოდს ვინც არ უყურებს, ჩათვალეთ რომ ისეთ რაღაცას კარგავთ აი დავით. ისეთი რაღაც უნდა გავაკეთო შემდეგ ეპიზოდში, რომ აი შენი არმია უნდა წამოიყვანო ბოსთა? არა, არა, არა. ანუ არმიასაც, მაგრამ სხვა რაღაც მომაფიქრდა, ის საშინლად მაგარი რაღაც, რა ვიცი. რა მოგაფიქრდა? არ გეტყვით. ჯერ არ გეტყვით, შემდეგ ეპიზოდში. მე მითხარი. არ ჩენ არ გეტყვით. აი, ბრა. ე, 2 გიგა ვიპოვე, ხო არ გადაო? 2 გიგა? ხო, ერთი გოგოა და მეორე ბიჭი. ლეველები? 24 და 32. ფიტ მოკალი ორივე. აუ შენ რა ძლიერი ხარ. ჯერ ერთ ვერ ყავდი და ახლა ორი მოკლა ხო? მიდი ხო მოკალი ორივე. მაგარი ხარ შენ, ხო იცი რა ჯანდი ხარ. აუ რა მითხარი, როგორ დაუბრუნდეს ახსი ახლა გამარჯვების გარეშე. კაი ხალხო, სერიოზულად. შემდეგ ეპიზოდში ისეთ რაღაცას გავაკეთებ, რომ აი ამ გიგებს, აი რა ვიცი. გავანადგურე, აი ისეთი რაღაც იდეა მომაგონდა ახლა ხანს. რა იდეა მოგაკ? ნუჩკაროვ. ნუჩკაროვ, ხალხო, ბუმსაც არა აქვს პრივილეგიები, ასე რომ უეჭველი უნდა უყუროთ შემდეგ ეპიზოდს, რომ ნახოთ რა მოხდება. აი, სანამ შენ მოხვალ, ბრატ. მე მოხოდავ. ყველაფერს. ხო, წავიდეთ ბოსთვის მოსაკლავად. ამ ეპიზოდისთვის ეს იქნება, მეგობრებო. Pog. შემდეგ ეპიზოდში მაიმუნს ვკლავთ. Pog. და ყველა შემოდით და ლაიქეთ და ასევე კომენტარებში და მიწერეთ. Ragnarok-ი და ეგეთი მაპები ჯერ თუ storyline-ი გავაგრძელოთ არქის. Ragnarok-ი. ხალხო, გვინდა Ragnarok-ი. კომენტარებში ყველამ დაწერეთ Ragnarok-ი. რაც უფრო მეტი კომენტარი იქნება, უკეთესია ჩემთვის, იმით რომ Ragnarok-ი მინდა. ჯერ Ragnarok-ზე, ჯერ Valguero-ზე წავალთ. მერე Crystal Isles-ზე წავალთ, მერე Ragnarok-ზე. ვალგუეროში არის გრიფინი? არა, მაგრამ უფრო ძერს კი ის არის. რა, და? რაღაც ო, მაგას არ გეტყვიში. გაიგებთ შემდეგ სერიებში. ე, ექსპლორერ ნაუტი ვიპოვე კიდე არსაიდან შემთხვევით. ოჩახ.